2021 წელი 18 თებერვალი პირველად ქვეყნის პოლიტიკურ ისტორიაში მთავრობის მეთაურობა ყოფილ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს მეორე დანდეს. Ზამთრის მიუხედავად ქვეყანაში პოლიტიკური ტემპერატურა მაღალია. Კრიზისული ვითარების შექმნას კი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები ცდილობენ და საპარლამენტო საბოტაჟს აწყობენ. Ჯერ კიდევ მოქმედი პრემიერი გიორგი გახარია თანამდებობას ტოვებს. Ეს მას შემდეგ, რაც თანაგუნდელებთან ნიკა მელიას დაპატიმრების საკითხზე ვერთან ხვდება. Ახალ პოლიტიკურ რეალობაში მარტო დატოვებულ მინისტრთა კაბინეტს ახალი და ძლიერი მეთაური სჭირდება. Ქართულ ოცნებას კანდიდატის პოვნა არ გაჭირვებია. Ზუსტად 2 საათში პარტიამ გახარია შემცვლელი იპოვა და ქვეყნის მართვა როგორც თავად თქვეს, გამოცდილ კადრს ანდეს, ისეც რომელსაც არსებულ გამოწვევებთან გამკლავება არ გაუჭირდებოდა. Პოლიცეიჯომ ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად ირაკლი ღარიბაშვილის დასახელების თაობაზე. Ყველაზე ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრი ქვეყანას სათავეში მეორედ ჩაუდგა და პირველი პირობაც დადო. Ძალიან მალე აღვადგინეთ წესრიგს და იმ წონასწორობას, რომელიც აუცილებელი არის ქვეყანაში იმისთვის, რომ ქვეყანამ გააგრძელოს ნორმალურად კონსტიტუციის ფარგლებში ფუნქციონირება. Am სიტყვების შემდეგ ჯერ კიდევ კანდიდატს დეპუტატების ნდობა უნდა მოეპოვებინა. 2021 წლის 22 თებერვალი. Საკანონმდებლო ორგანოში მთავრობა განახლებული შემადგენლობის დასამტკიცებლად ემზადება. 89-2-ის წინააღმდეგ ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერის პორტფელს ოფიციალურად უკვე მეორედ იბარებს. Დაამტკიცეს კონსტიტუციური წესრიგის დამყარების პირობა დადო და მოქმედება დაიწყო. Იმავე ღამით ნიკა მელიას აკავებენ. Ნაციონალური მოძრაობის მაშინდელ თავმჯდომარე სასამართლომ პატიმრობა მას შემდეგ შეუფარდა, რაც მელიამ პროტესტის ნიშნად გირაოს გადახდაზე უარი თქვა. Იქამდე კი ელექტრონული სამაჯური დემონსტრაციულად მოიხსნა. Პოლიტიკურად მაღალ ტემპერატურას წინა საარჩევნო ციებ ცხელებაც ემატება. Ამ ყველაფერს ყოფილი პრეზიდენტის გეგმა ამძიმებს. 8 წლის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი საქართველოში უკანონოდ კონტეინერით შემოდის, თუმცა მისი გეგმა ვარდება. ამის შესახებ საზოგადოება ირაკლი ღარიბაშვილის ბრიფინგიდან იგებს. ზებნილი მიხეილ სააკაშვილი დაკავებულია. Დაკავებიდან მეორე დღეს ქვეყანაში ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები იწყება, რომელსაც ოპოზიცია რეფერენდუმად აცხადებს. ოპოზიციის ნაწილი ვადამდელ არჩევნებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინასწარი შედეგების გამოცხადების წუთიდან ითხოვდა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის დოკუმენტში დათქმა ჩაიდო: ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები 2022 წელს იმ შემთხვევაში დაინიშნებოდა, თუ 2021 წლის ოქტომბრის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში ქართული ოცნება ხმების 43%-ზე ნაკლებს მიიღებდა. Მართველი გუნდის საარჩევნო კამპანია მთელი ქვეყნის მასშტაბით ირაკლი ღარიბაშვილს ჩაბარდა. ის პირადად ჩავიდა 63 მუნიციპალიტეტში და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. ივესამებ ბათუმს და ბათუმელებს. ზურპასო სვანებო. დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქ თქვენთან ერთად ყოფნა. ივესამებ თელავს და შედეგად თბილისის გარდა არჩევნებში ქართულმა ოცნებამ 47% მოიპოვა. 63 მუნიციპალიტეტში ქართულმა ოცნებამ არჩევნების წაუგებელი სერია გააგრძელა. ყველას გილოსავთ გამარჯობას. გაპრემიერებისას ირაკლი ღარიბაშვილს მძიმე პოლიტიკურ რეალობასთან ერთად მძიმე ეპიდემიოლოგიური სურათიც ხვდება. მაშინ, როცა მსოფლიო კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის დეფიციტის წინაშეა, მთავრობის ახალი მეთაური ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურ დირექტორთან მოლაპარაკებებში პირადად ერთვება. საერთაშორისო პარტნიორებთან ჭიდრო კომუნიკაცია შედეგს მალევე აჩვენებს და საქართველო სხვადასხვა ქვეყნის წარმოების მილიონობით ვაქცინას იღებს.
ჩაკეტილი მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის წინაშია. გამონაკლისი არც საქართველოა. ამ ფონზე კი ჯანმრთელობასა და ეკონომიკურ ინტერესებს შორის სწორი ბალანსის დაცვა ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ვაქცინაციის მაღალმა ტემპმა და სწორმა სტრატეგიამ გაამართლა. ამ ყველაფერმა კი ხელი ეკონომიკის თავიდან გაცოცხლებას შეუწყო, რამაც ხელშესახები შედეგები აჩვენა. Ეკონომიკა აღდგენის გზაზე დადგა. Pandemiul tu post pandemiul perioadă și cu care am arătat gamozova datele. Săcarul obișnuit ar trebui să fie dobac, etiopte obast, abia urmă de ordinișna economicuri sărta. Pandemistros bugetis deficiti zalian magalit, xramteli sami miate de procente ego. Urietas odstaert cel, siragli garibashulis ca premiere bishemdeg deficiti ger. Exutel ert miate de procente amde, shemcirda shemdeg celski 3% amde. Შემცირდა საგარეო ვალიც, ორ წელიწადში 22%-ზე მეტი კლება დაფიქსირდა. გაიზარდა ექსპორტი და ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი. გასულ წელს 5.400.000 საერთაშორისო მოგზაური ჩამოვიდა. მოგზაურობიდან მიღებულმა შემოსავალმა 2019 წლის მაჩვენებელს გადააჭარბა და რეკორდული ციფრები 3.5 მილიარდი დოლარი დაფიქსირდა. Umușevrobis donem istoriul minimum smiahtie de 15.6% შეადგინა. Ორ წელიწადში 2021 წლის მეორე კვარტლიდან 2022 წლის მესამე კვარტლის ჩათვლით 229.000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. 229.000 ადამიანი დასაქმდა, აქედან არასახელმწიფო სექტორში 209.000 ადამიანია დასაქმებული. Პრემიერის გადაწყვეტილებით 2023 წლის 1 ივლისიდან სოციალურად დაუცველი ბავშვები ყოველთვიური დახმარების სახით 200 ლარს იღებენ. Ფულადი დანამატის მიმღები 16 წლამდე სოციალურად დაუცველი 232.000-მდე ბავშვია. პროგრამის ბიუჯეტი 500 მილიონი ლარია. ზედიზედ 2 წელია ქვეყანას ორნიშნა ეკონომიკური ზრდა აქვს. ჩვენ წელს წელსაც გვექნება 10%-იან ეკონომიკური ზრდა, შარშან ფონდათი 1.5 მილიარდი ეკონომიკური ზრდა. მთლიანში და პროდუქტ ერთსულ მოსახლეზე 2020 წელს შედარებისთვის შეადგენდა სადღაც დაახლოებით $4200. 2021 წელს გაიზარდა მთლიანში და პროდუქტი. Წელს უკვე მოსალოდნელი არის, რომ ერთ სულ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტი იქნება $6700 დაახლოებით. Და ჩვენი პროგნოზებით 2023 წელს ერთ სულ მოსახლეზე მთლიანში და პროდუქტი დაახლოებით $8000 მიუახლოვდება. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა 2020 წელს იყო დაახლოებით 50 მილიარდი ლარი. 2023 წელს იქნება 80 მილიარდი ლარი. Ანუ 3 წელიწადში 30 მილიარდიანი ზრდა გვაქვს, რაც დამეთანხმებით რომ არის საკმაოდ სერიოზული პროგრესი. Დამაში როცა უხილავ მტერთან ბრძოლაში საქართველომ გაიმარჯვა, ხილულმა არ დააყოვნა. Ურიათას 22 წლის 24 თებერვალს რუსეთი უკრაინაში ომს იწყებს. ევროპის კონტინენტი უპრეცედენტო გამოწვევისა და კრიზისის წინაშია. გამონაკლისი არც რეგიონი და ჩვენი ქვეყანა. ეს იმ ფონზე, როცა ოკუპირებულ საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა არაერთხელ ისურვეს. Თუმცა ქვეყანა სამშვიდობო პოლიტიკას, რომ ირჩევს ეს მთავრობის მეთაურმა მსოფლიოს პრემიერობის ორ წელში მკაფიოდ არაერთხელ უთხრა. Მე ყოველთვის ყველგან ვიმოქმედებ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის, თქვენი ინტერესების შესაბამისად. Და ამ გადაწყვეტილებას ვერავინ ვერ შემაცვლებს. Ის რაც არის მისაღები ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების, ჩვენი ხალხის ინტერესებისთვის, მე მხოლოდ იმ პოლიტიკას გავატარებ. მეორე ფრონტის მცდელობა ჩავარდა, თუმცა ომმა პროცესები დააჩქარა. დღეს ისტორიული დღეა საქართველოსთვის. ქვეყნის სახელით ხელს ვაწერ ევროკავშირის წევრობაზე განაცხადს. Ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის გაკეთება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. ევროპა ისტორიულ გადაწყვეტილებას იღებს, საქართველოს კარს უღებს და ევროპულ პერსპექტივას ანიჭებს. გზა კი, რომელიც ჩვენს ქვეყანას კანდიდატის სტატუსამდე მიიყვანს, 12 ნაბიჯად იწერება. Საქართველო იზიარებს იმავე პოტენციალს, რომელიც უკრაინას და მოლდოვას გააჩნია. მისი განაცხადი ძლიერია, განსაკუთრებით საბაზრო ორიენტაციის, ეკონომიკის ძლიერი კერძო სექტორის მიმართულებით. ევროპული პერსპექტივა მიენიჭა საქართველოს ჩვენს ქვეყანას დამსახურებულად და მე ვულოცავ ქართულ ხალხს.
Recomandațiile შესრულებაც დაიწყო. Sam Teberwalski Brüsselma asociirebuli trios mușaoba șiapasa. Evropis politicuri centri dan gamugzamnil analiticur document și Sakartolo trios țăr cuagnăpșoris sakmaud bevr sector și lideria. Sakartolos canum de bubăgit anhoedrașia evrocavșirii standardeptan. Brüsselic magopilia. Angarishi Sakartolo trios cuagnăpși sau ketesua. Sakitrebis ecusic gupiden samși. Macioris fundamenturi speroebis gupși. Sakartvelos, romelsats evropuli perspektivis statusi aks minichebuli, evrokavshiris kandidatis statusis mkone kveqnebs ukrainasa da moldovas araert sakitxshi usrebs. Jamshi chvenma kveqanam 67 kula daagrova. Kveqnis tavdatsvis gadzlieroba da jariskatsebze zrunva utsxo ar qopila Irakli Gharibashvilistvis, romelis premierobamde tavdatsvis utsqebas khelmtsvanelobda, tumtsa ukrainashi omva tavdatsvis unarianoba msopilios nomer pirvel prioritetad aktsia. Სამხედრო სამსახურის რეფორმა, ბაზების განახლება და მშენებლობა, თანამედროვე შეიარაღების სისტემების შეძენა, სამხედრო ავიაციის აღდგენა, ნატო სტანდარტების ავტომატური შაშხანის G4-ის წარმოება, საბრძოლო და სადაზვერვო უპილოტო დრონების წარმოების დაწყება, ორ წელში ამ მიმართულებითაც არაერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. Da tuki, Ruset Ukrainis omis gamom soplios shetsvlil dghis tsesri gzevs saubrobt arts energo resursebi unda gamokhrches. Evropa energetikul rukas tsvis. Ახალი გეოპოლიტიკური კომპასის ისრები ჩრდილოეთიდან სამხრეთით გადადის, იზრდება საქართველოს როლი. ბუქარესტში კოტროჩენის სასახლე კიდევ ერთი ისტორიული მოვლენის მემატიანე ხდება. საქართველომ, აზერბაიჯანმა, რუმინეთმა და უნგრეთმა ხელი შავი ზღვის გავლით ელექტროენერგიის გადამცემი წყალქვეშა კაბელის პროექტს მოაწერეს. Ეს პროექტი იქნება ახალი შესაძლებლობის ფანჯარა, რაც საქართველოს ელექტროენერგიის ჰაბად აქცევს. A proiectis განხორციელების შედეგად საქართველოს, რუმინეთს, აზერბაიჯანისა და უნგრეთის ელექტროგადამცემი ხაზებისა და სისტემების დაკავშირებით ევროპა შეძლებს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელი სამხრეთ კავკასიის რეგიონს დაუკავშირდეს. Თბილისისთვის გამორჩეული იყო დავოსის ეკონომიკური ფორუმიც. Სწორედ ევროპისთვის დამატებითი ენერგო რესურსების მიწოდება და შავი ზღვის კაბელის ბედი იყო პანეური დისკუსიის მთავარი თემა, სადაც საქართველოს პრემიერი აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ერთად მონაწილეობდა. დაიგეგმა, რომ ენერგო მატარებლების გარდა საქართველოს ტრანზიტული ფუნქცია სატრანსპორტო, სავაჭრო და ეკონომიკური კუთხითაც გაიზარდოს. დიდი მნიშვნელობა აქვს ბაქო-თბილისი ყარსის პროექტსაც, რომელიც 2024 წელს დასრულდება. Davosamde იყო თბილისი, როცა Ilham Aliyevi საქართველოში ჩამოვიდა. Მოგვიანებით კი ბუქარესტი, თუმცა საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობა რომ უმაღლეს დონეზეა, ეს ყველგან და ყოველთვის აღინიშნება. Პრემიერ-მინისტრმა განსაკუთრებული როლი სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობებში ითამაშა. Ქართული მხარის შუამავლობით და Ირაკლი Ღარიბაშვილის პირადი ინიციატივით სომეხი ტყვეების გათავისუფლება მოხდა. Ისინი საკუთარ ოჯახებს საქართველოს გავლით დაუბრუნდნენ. Თბილისი შერიგების ქალაქად იქცა. Რაც შეეხება აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ურთიერთობებს, მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის ნამდვილად ნეიტრალური, ობიექტური და მიუკერძოებელი მედიატორი. Მე დიდად ვაფასებ ჩემი მეგობრის ბატონი Ირაკლი ღარიბაშვილის ზალის ხმებას, რომელმაც სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას უმასპინძლა თბილისში. ჩვენი წინადადება იყო, რომ ლიდერები შეხვედრილიყავით საქართველოში, იმიტომ რომ ლიდერები ისტორიულად იკრიბებიან საქართველოში. Ilham Aliyevi გამონაკლისი არ არის. Ირაკლი ღარიბაშვილის ანგარიშზე არაერთი მნიშვნელოვანი ვიზიტია. Ბრიუსელის საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს რიგით მეექვსე შეხვედრა. Შეხვედრები ესპანეთში ქვეყნის პირველ პირებთან. Საქართველოს პრემიერს განსაკუთრებულად დახვდნენ თურქეთში. დასამახსოვრებელი და საპატიო დახვედრის მასპინძელი რეჯეფ თაიფ ერდოღანია. Ირაკლი ღარიბაშვილმა მონაწილეობა მიიღო ყირიმის პლატფორმის სამიტში. Პრემიერი ოფიციალური ვიზიტით სტუმრობდა ამერიკის შეერთებულ შტატებსაც. Ირაკლი ღარიბაშვილი გაერო 76 სესიის გენერალურ დებატებზე სიტყვით გამოვიდა. On behalf of the Georgian people, it is an honor to speak here at the United Nations General Assembly. Ვიზიტი გლაზგოში და არაერთი სხვა, თუმცა სტუმართან ერთად მასპინძელიცა ავსტრიის კანცლერი კარლ ნეჰამერი. Ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი, სომხეთის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი, ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი ლოიდ ოსტინი, პოლონეთის პრემიერი, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველი პოლიტიკის საკითხებში დერეკ შოლე,
პრემიერმა სოფლიო ლიდერებს საქართველოსიც უმასპინძლა. ქვეყნის გარე თუ შიგნით პრემიერის პრიორიტეტი საქართველოს როლისა და მნიშვნელობის გაძლიერება, რაც ეკონომიკის კიდევ უფრო განვითარებას გულისხმობს. ირაკლი ღარიბაშვილის სახელს ეკუთვნის საქართველოსთვის არაერთი სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის განხორციელება. ანაკლიის პორტი აშენდება სახელმწიფოს თანამონაწილეობით. Anaklias Porti მაინც ექნება თავრობის მეთაურის გადაწყვეტილებით პროექტის შედგებათან ისე რომ სახელმწიფო საკონტროლო პაკეტის მფლობელი იქნება. ირაკლი ღარიბაშვილი ბათუმისა და ფოთის პორტების განვითარებასაც აანონსებს. Irakli Gharibashvilis premierobis 2 წელი შედეგიანი იყო ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისითაც. Mașin, როცა მომავალი თაობის განათლება პრიორიტეტია, სკოლებისა და ბაღების მშენებლობა, რეაბილიტაცია ერთ-ერთი უპირველესი საკითხია. Ასობით ბაღისა და სკოლის ევროპულ სტანდარტებზე მორგება და ახალი შენობების აშენება ბიუჯეტში უკვე გაწერილია. Prioritetulia საგზაო მაგისტრალების მოწყობაც 96 ხიდი და 53 გვირაბი. Რიკოთის მსგავსი მასშტაბის პროექტი ქვეყანაში არ განხორციელებულა. Გრძელდება ქვეშეთი-კობის 9 კილომეტრიანი გვირაბის მშენებლობის სამუშაოები, რომელიც პროექტისთვის სპეციალურად დამზადებული გვირაბგამყვანი მანქანით მიმდინარეობს. Ქვეშეთი კობის პროექტის ფარგლებში ჯამში 23 კილომეტრიანი ორზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზა, 5 ხიდი და 5 გვირაბი აშენდება. Მათ შორის არის საქართველოში ყველაზე დიდი 9 კილომეტრიანი სიგრძისა და 15 მეტრის დიამეტრის გვირაბის მშენებლობა, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი უნიკალური გვირაბი იქნება. Ახალი 23 კილომეტრიანი გზა მანძილს 11 კილომეტრით შეამცირებს, ხოლო გზის გავლას 1 საათის ნაცვლად 15 წუთი დასჭირდება. Აშენდება გუდაურამდე მისასვლელი 5 კილომეტრიანი გზაც. Გზავრობის დროს ახალი გზები ამცირებს და სადაც არ უნდა ჩავიდეთ, რეგიონები განახლებული დაგხვდება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული 500 მილიონიანი პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული პროექტები ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს. Da, sanam kweqana, droebit okupirebul teritoriebs daibrunebs zrunvis gareshe archebian demnilebi metits. Akhal mosakhleoba atasobit ojakhma ukve izeima. Uakhloes momovalshi ki matbets kidev atasobit demnili ojakhe gaiziarebs. Mshenoblobebi, akhali proektebi da kweqnis ganvitareba met dasakmebul adamians rom udrises matematikuradats damdgitsda. Irakli Gharibashvilis premier-ministrobis 2 წელში უმუშევრობის დონემ ისტორიულ მინიმუმს მიაღწია და 15.6% შეადგინა. Პოლიციელების, ჯარისკაცების და უსაფრთხოების სამსახურის ხელფასები გაიზრდება 20%. Იანვარში გავზრდეთ ყველა საჯარო მოხელის 10% ხელფასები. 23 წლის იანვარში ასევე გაიზრდება ყველა საჯარო მოხელის 10% ხელფასები და ეს ზრდა გაგრძელდება მომდევნო წლებშიც. Თქვა და სიტყვა საქმედ იქცა. Საჯარო სამსახურებში ხელფასებთან ერთად გაიზარდა პენსია და სოციალური დახმარებები. Ყურადღების მიღმა არც დემოგრაფიული საკითხი დარჩენილა. Მრავალშვილიანი ოჯახების დახმარებასთან ერთად გაიზარდა დეკრეტული შვებულების თანხაც და 1000-ის ნაცვლად 2000 ლარი გახდა. Დახმარებების გარდა უპრეცედენტო იყო გადაწყვეტილება, რომელიც სოციალურად დაუცველების დასაქმებას შეეხო. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით 200,000 ადამიანს, რომლებიც ამ სტატუსს ატარებენ, თვით რეალიზაციის შესაძლებლობა მიეცათ თან ისე, რომ შემწეობა შეუნარჩუნდათ. Aramarto socialura დაუცველებისთვის aramet ქვეყნისთვის ისტორიული იყო 2022 წლის მარტი. Პრემიერის ინიციატივით თურქეთის ფარმაცევტული ბაზარი გაიხსნა. Დღეს მოქალაქეებისთვის დაბალი ფასებით მაღალი ხარისხის მედიკამენტების შეძენა უკვე რეალობა. Დაწესდა წამლის ფასის ზედაზღვარიც. Ფარმაცევტულ კომპანიებს განსაზღვრულ ფასზე ძვირად კონკრეტული წამლის გაყიდვა აღარ შეუძლიათ. Premierii inițiativis Turketis bazris gaxnis shedegat kveqnis mosakhleoba tselitsatshi daakhloebit 200 milion lars zogavs. Tanha izogeba saqvavis shemtsirebuli fasis gamots.
ნავთო პროდუქტების იმპორტიორებთან გამართული მოლაპარაკებების შედეგად საწოვის ფასი 1 ლარით და 15 თეთრით შემცირდა. Ახლა კი მოლაპარაკებები პროდუქტების იმპორტიორებთან დაიწყო. გაირკვა, ხშირ შემთხვევაში მოქალაქეები თითქმის 100%-იანი ფასნამატით ყიდულობენ პირველადი საჭიროების პროდუქტებს. Მოსახლეობასა და მომავალ თაობაზე ზრუნვის მიზნით სათამაშო ბიზნესთან და ონლაინ კაზინოებთან დაკავშირებით რეგულაციები დაწესდა. მოთამაშეთა შავი სია, შეზღუდული არეალი და გაზრდილი გადასახადი მილიონამდე ადამიანს ონლაინ კაზინოებზე წვდომა შეეზღუდა. Ეს ინიციატივა არა სექტორის შეფერხებას, არამედ ჩვენს მოქალაქეებზე, ჩვენს ახალგაზრდებზე, მომათაობებზე ზრუნვას ნიშნავს. Ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის კალენდარი 7:30 დღეს ითვლის. Ბევრად მეტია ინიციატივები და პროექტები, რომელიც ამ ორი წლის განმავლობაში მისი პირადი ინიციატივითა თუ ჩართულობით დაიწყო და განხორციელდა. 7:30-მა დღემ ბევრი ისტორიული თარიღიც მოიცვა. ისეთი ქვეყნის კალენდარს მუდამ რომ შემორჩება. Მაგალითად, საზეიმო ცერემონია იორდანიაში. 300 წლის შემდეგ საქართველო წმინდა მიწაზე რომ დაბრუნდა. Კადმოცემულ 4000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ახლა კულტურის ცენტრი აშენდება. ჩვენ ყველა ერთად ვიმუშავეთ იმისთვის, რომ აი ეს ისტორიული ფაქტი დამდგარიყო. დაანონსებული სხვაც ბევრია. 2021 წლის 18 თებერვალს დაწყებული საქმიანობა 2023-ში აქტიურად გრძელდება. Და როგორც 2021-ში, ორი წლის შემდეგაც პირობა სდევს, რომ ნათქვამი საქმე ყოველთვის იქცევა.